ეს ტერიტორია ჩაჩუნის თუარცლების დაახლოებით არის 2400 ჰექტარი. მოცემულ ტერიტორიაზე საბუკოს განლაგებული აქვს 50 ფოტოხაფანგი. მონიტორინგის ვახორციელებთ მე და ბატონი ზურაბი თვეში ერთხელ და მაქსიმუმ აი ყველაზე დიდი ხანი დავტოვოთ 2 თვე. მაჩვი, ინუტი, ხელური ახლოს მოდის და ძალიან ხშირად ხოლმე ინტერესდებიან კამერით და ანე თამაშებიან ხოლმე კამერას. ან აი დაასამაგრებელ ღვეც აი. აი მახსენდება პირველი კადრები, როდესაც ფოცხვერი გადავიღეთ, აი ჭალაში იმხელა ვიყვირეთ პროსტო, რომ აიცი რა, აი იყო დიდი ბედნიერება. ყოველწლიურად ამონიტორინგებთ ბექობის არწივის ბუდეებს, ნახულობთ თუ რა პრობლემები აქვთ და რა წინაღობებს ხვდებიან ხოლმე მიგრაციის პერიოდში. კი, აი ყოველი დღის ბოლოს, ნუ საკმაოდ ისე სასიამოვნო არის ხოლმე, რომ აი შენ შრომას რო უყურებ, რა თვის განმავლობაში დატოვებულ ინფორმაციას რო იღებ ხოლმე და აი რავ ერთი სული გვაქვს ხოლმე, რომ მივიდეთ ფოტოხაფანგი ვნახოთ და შემდეგ შევამოწმოთ ხოლმე რა გადავიღეთ და აი მეტნაკლებად არასოდეს არ ყოფილა ფაქტიურად ისეთი მომენტები, რომ რამე არ გადაგვეყო, რა ყოველთვის ეს ადგილი უბრალოდ აი საოცარია და ყოველთვის სურპრიზებით არის ხოლმე საოცარი. Без блокировок и цензуры. Подпишись на телеграм-канал Настоящего времени и будь в курсе последних новостей и важных событий.